გამარჯობა მეგობრებო, მოდით დავარანკინგოთ შოკოლადი და წავიდა cherry pie, ალუბლის პეროგი თუ რა, cherry ripe უფრო სწორედ, ალუბლის რაღაცა ბატონი თუ რაღაცა ბატონჩიკი. მოკლედ მესამეზე იყოს, არ ვიცი არ გამისინჯავს. მოჩი, გემრიელი უნდა იყოს ძალიან, თუმცა კიდევ და კიდევ არ გამისინჯავს. შემდეგ M&M's, ზოგადად M&M's არ მიყვარს, ასე რომ მეათეზე. მილკა, აუ ესეთი შიგთავსით გემრიელია ძალიან, პირველზე იყოს. შემდეგი დუბაის შოკოლადი, საერთოდ არც ერთნაირი დუბაის შოკოლადი არ გამისინჯავს. ფისტის შიგთავსით თუ მწვანე რაღაცებით რო არის. ვერმიშელს რო გავს მაგ და გვარი, არ ვიცი, არ გამისინჯავს, ასე რომ მეცხრეზე. ისევ მოჩი, ისევ მაგნაირი თუ მეშლება? ისევ ხო იყო წეღან მოჩი? წეღან მოჩი იყო, მაგრამ ორივე რატომღაც მილკა აღმოჩნდა, პირველიც და მეორეც. არ ვიცი რატო გამოვიდა მასე. თეთრი შოკოლადი საერთოდაც არ მიყვარს და ვინც დიდი ხანია მიყურებს უკვე იცის და თუ იცი უკვე დამილაიქე აუცილებლად. <gasps> B ready, Nutella B ready, ანუ პურში B ready. Bread. ასე ვთქვათ, ექვსიც გემრიელი უნდა იყოს, არ გამისინჯავს, ძალიან კარგი უნდა იყოს წესით. შემდეგ ეს გავს რაღაცა ჩაის შეფუთვას, თუმცა ალბათ შოკოლადია, მაგრამ არ ვიცი როგორია, აზრი არა ვარ და წარმოდგენაც არა მაქვს. თონის ჩოკოლონელი, შოკოლონელი. არ ვიცი რა არის, წარმოდგენა არა მაქვს, როგორი უნდა იყოს შიგნით, ამიტომ კაი, მეექვსეზე იყოს, თუმცა სხვა ადგილი ისედაც არა მაქვს. ბევრი ლაიქები და კომენტარები, აბა შენ იცი, მეორე ნაწილი ძალიან სწრაფად გავაკეთოთ. დამილაიქე ახლავე და გამომიწერე, რა თქმა უნდა, დროებით.